ეს არის ერთ-ერთი ფაქტი და არა ერთადერთი, რომელიც ხორციელდება მასობრივად ზესტაფონში. ამაში პირდაპირ შემიძლია დავადანაშაულო ზესტაფონის მაჟორიტარი დეპუტატი შალვა გიგნაველიძე, რომელიც პირადად იბარებს ჩვენ გარემოცვას, პირადად აღწევს მათზე ზეწოლას, პირადად ემუქრება ადამიანებს დაჭერით. გიორგი ქამუშაძე, ჩვენი მხარდამჭერი ავტომობილი, ჩვენი აზრით და ჩვენი მერობის კანდიდატის აზრით არის ერთ-ერთი ზეწოლის ერთ-ერთი ფაქტი. ეს მანქანა დღეს უნდა წასულიყო თბილისში, უნდა ჩამოეტანა ბუკლეტები და შესაბამისად ჩვენ ხელი შეგვეშალა წინა საარჩევნო კამპანიაში და მიგოჩნია, რომ ასეთი ფაქტები შესაძლოა მომავალშიც განმეორდეს. არის გაუმართავი მანქანა, ძველი არის, ახსახეზია ფაქტი, რომ არ არის წყობში მანქანა, არაფერს არ უკავშირებს. სახლში ვიყავ, უბრალოდ ახალი ამასული ვიყავი, დავაყენე მანქანა, გადმოვიხედე ფანჯრიდან და ავარიულები ქონდა, ანთილი ჩამოვედი, გამოვაგე კარები და გამოვარდა. სადღაც არის 25 წლის მანქანა. Ну, ერთხელ ქონდა რა ეგეთი რაღაც შეგვემთხვა, მაგრამ გამოძახების გარეშე, სახაძროს გარეშე ჩავაქროთ ჩვენ თვითონ, ისიც ამავე ადგილზე იყო ამეზოში. რავისგან არ ქონია ზეწოლა, მაგალითად მაგის მიმართ. რას ზეწოლა როგორ? ვინმე დამე მუქრა რამე? არა, ეს სულელი ეგეთ რაღაც არ ყოფილა. დარწმუნებული ვარ, შინაგან საქმეთა სამინისტრო აღნიშნულ ფაქტს გამოიძიებს. ყველა კითხვას გაეცემა პასუხი და გაერკვევა სიმართლე. რაც შეეხება ბრალდებებს, ეს არის აბსურდი, ტყუილი, ხდება სიცრუის ტირაჟირება, ხდება ინსური თამაშის წესებით საარჩევნო კამპანიის წარმართვა და ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენი ოპონენტები ამგზას ირჩევა. ეს არის ძალიან ცუდი, როდესაც ესე ხმამაღლა და ხელის დადება ხდება სხვა საარჩევნო სუბიექტის შტაბის მიმართ და მე ესევე მაქვს ინფორმაცია, სადაც თითქოს მას გაუმარტია, რომ აქ თითქოს გოგლიჩიძე არაფერ შუაში არ არის. მე ხაზგასმით მინდა აღნიშნო და ეს იქნება ბატონი ვახტანგ რობაქიძე თუ სხვა დამოუკიდებელი კანდიდატი თუ სხვა პარტიის წარმომადგენლები, ესე ხელაღებით, ესე ბინძური მეთოდებით საუბარი იმაზე, რომ თითქოს ვინმე მანქანა დაუწვა და რა იმა მოხდა, არის აბსურდი აბსოლუტურად. თუ ეს იყო სააგიტაციო მანქანა, მე პირადი ურთიერთობა მაქვს ბაკტონ ვახტანგთან, თუ რაიმე მსგავსი ხდება, რომ მას პრობლემა ექნება, თითქოს მიტო დაუწვეს მანქანა, რომ სააგიტაციო მასალა ვერ ჩამოაქვს, მე შემიძლია ეხლავე დაურეკო ღიად საჯაროდ მას უთხრა, მე ვათხოვებ ჩემპიონად მანქანაზე და ჩამოიყვანოს. როგორ შეიძლება ამით манипуლირება, რომ თითქოს სააგიტაციო მასალის ჩამოტანის გამო მანქანა დაუწვეს? ზესტაფონში ერთი მანქანა არის და სხვას ვერ იშოვი და ბატონი ვახტანგი.